საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი APM ტერმინალის აღმასრულებელ დირექტორს კი სვენსენ შეხვდა. მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ შეხვედრაზე ყურადღება გამახვილდა საქართველოს მთავრობასა და APM ტერმინალს შორის არსებულ თანამშრომლობაზე. საუბარი შეეხო საქართველოსი სანავსადგურო და ლოგისტიკური ინფრასტრუქტურის განვითარების პერსპექტივებს, რაც ხელს შეუწყობს ქვეყნის სატრანსპორტო პოტენციალის გაზრდას. ირაკლი ღარიბაშვილმა ხაზი გაუსვა ნავსადგურების ღიაობისა და უსაფრთხოების მნიშვნელობას. Parlamentul a samotat ecosmetic mit mesame mosmenit miro samrețolo emisie bișezaheb canon proiecti tam dev sa canon de blusurile bata pachet tanertat. Canon proiecti mizna disahav samrețolo sa kmiono bișe de gada atmosferul haerșic al și damica și emisie bis premințias an sa des es practicula ce uzlebelie emisie bișem sire basta control sa sebe narcene bis armo knis prevențias. Canon proiecti gansa zgurav da binzure bis gamum țovi samrețolo sa kmiono bebistuis integrire buline bartuis gace mises pirobe stamp irobe bișe srule bis control sa sebe saham tipo organ noibisa da fizikuri tu iuridiuli pirebis uplebebsa da movaleobebs. Parlamentul საქართველოს მთავრობის მიერ წარმოდგენილი საერთაშორისო შეთანხმებების რატიფიცირებას მხარი დაუჭირა. Ცვლილების თანახმად, აქამდე არსებული ლონდონის ბანკთა შორისი საპროცენტო განაკვეთის ნაცვლად ყველა ხელშეკრულებაში გამოყენებული იქნება ურისკო ერთდღიანი განაკვეთი, რომელიც ამერიკის ყოველდღიურ ბანკთა შორის ვაჭრობაზე დამოკიდებული მექანიზმია. Ანალოგიური ცვლილებაა გათვალისწინებული სარატიფიკაციო დოკუმენტებში, რომელთა რატიფიკაციას პარლამენტმა ასევე 80 ხმით დაუჭირა მხარი. Targobrivi economicisa de economicului politicis comitet ma meore mosmenit muhlobrivat ganihila mauzgeblobis shesakheb kanonshi tsvlilebebis taobaze kanon proekti. Kanon proekti komitetis tamzdomare David Songulashvilma tsaradgina da aghnishna rom tsvlilebebi khortsieldeba Evropis sabchos adamianis uplebata da kanonis uzenaesobis generaluri direktoratis rekomendatsiebis gatvalistsinebit. Kanon proekti evropuli standardebis shesabamisad zustdeba shemdegi legaluri definitsiebi: media momsakhureba, video gaziarebis platformis momsakhureba, saredaktsio pasokhis mgebloba. Kanon proekti chemsubukdeba pasokhis mgebloba არასრულწლოვანთათვის შეუფერებელი პროგრამების ეთერში გადაცემისთვის. Კერძოდ, აღნიშნული დარღვევისთვის პირველივე შემთხვევაში მაუწყებლებს ჯარიმის ნაცვლად დაეკისრება წერილობითი გაფრთხილება. Იმგვარად, როგორც ეს არის დაწესებული მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონის სხვა მოთხოვნების დარღვევისთვის, ხოლო მომდევნო დარღვევა გამოიწვევს დაჯარიმებას. Კანონ პროექტს პარლამენტი დაჩქარებული წესით განიხილავს. Ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის თავდაცვის და უშიშროების და იურიდიულ საკითხთა კომიტეტების ერთობლივ სხდომაზე პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურის 2022 წლის საქმიანობის ანგარიში მოისმინეს. Ანგარიში პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურის უფროსმა ლელა ჯანაშვილმა წარადგინა. ლელა ჯანაშვილის ინფორმაციით, სამსახურმა შესასრულებლად გასცა სავალდებულო 222 დავალება და რეკომენდაცია. მომხსენებელმა ასევე ისაუბრა საერთაშორისო თანამშრომლობის კუთხით სამსახურის მიერ გაწეულ მუშაობაზე. საანგარიშო პერიოდის მაჩვენებლებმა გვაჩვენა, რომ პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახური არის პროგრესის რეჟიმში, უკლებლივ ყველა ინდიკატორის მიხედვით გაუმჯობესებული და სრულყოფილი. Იმედი გვაქვს, რომ პროგრესის ტენდენცია შენარჩუნდება და გაგრძელდება, განაცხადა ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე მიხეილ სარჯელაძემ. Ადამიანის უფლებათა დაცვის ევროპულმა სასამართლომ უკრაინის წინააღმდეგ საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის სარჩელი, რომელიც მისთვის 2017 წელს უკრაინის მოქალაქეობის ჩამორთმევას შეეხებოდა, დაუშვებლად ცნო. განცხადება საქმეზე სააკაშვილი უკრაინის წინააღმდეგ ადამიანის უფლებათა დაცვის ევროპულმა სასამართლომ ერთხმად ცნო მიუღებლად. გადაწყვეტილება საბოლოოა, თქვა მი ადამიანის უფლებათა დაცვის ევროპული სასამართლოს განცხადებაში. უკრაინის წინააღმდეგ მომზადებული სარჩელით მიხეილ სააკაშვილი მისთვის უკრაინის მოქალაქეობის გაუქმებისა და ქვეყნიდან გაძევების გამო მისი უფლების აღიარებას ითხოვდა. Საქართველოს მოსახლეობისთვის ეკლესია პატრიარქი მართლმადიდებლობა მნიშვნელოვანი და წმინდაა და როცა შენ მას შეურაცხყოფას აყენებ, უნდა იცოდე, რომ ამას ქმედებები შეიძლება მოყვეს. ეს განცხადება ჟურნალისტებთან ქართული ოცნების დეპუტატმა ირაკლი ზარქუამ გააკეთა. ზარქუამ აღნიშნა ისიც, რომ ძალადობა დასაგმობია და ის, რაც მოხდა, მიუღებელია. რაც არ უნდა განსხვავებული აზრი ქონდეს ამა თუ იმ ადამიანს, რაც არ უნდა მიუღებელი იყოს, ჩვენ არ გვაქვს უფლება, რომ რაღაც ფიზიკური ანგარიშის ორება და ეს მიუღებელია ბუნებრივია. თუმცა ამ ქვედავზენ, რომ ყველამ უნდა ვიცოდეთ და ავიღოთ პასუხისმგებლობა ჩვენს განცხადებებს. საქართველოში, რომლისთვისაც და საქართველოს მოსახლეობისთვისაც ეკლესია, პატრიარქი, მართლმადიდებლობა მნიშვნელოვანია, წმინდა, შენ როდესაც შეურაცხყოფას აყენებ, მე უნდა იცოდე, რომ ამას შეიძლება მოყვეს ასეთი აქტები და ასეთი ქმედები. ეს ყველამ უნდა გაუფრთხილდეს ჩვენს სიტყვას.
Procuraturii smir წარდგენილი მტკიცებულებების საფუძველზე სასამართლომ წინასწარი შეთანხმები ჯგუფის smir დიდიოდენობით თანხის მოტყუებით დაუფლების ფაქტზე ბრალდებული დამნაშავეცნო. Სასამართლო პროცესზე გამოკვლეული მტკიცებულებები დადასტურდა, რომ დაზარალებული ოჯახთან ერთად ამერიკის შეერთებულ შტატებში სამუშაო წასვლის მიზნით სოციალური ქსელის მეშვეობით დაუკავშირდა ყალბი პროფილი დარეგისტრირებულ პირს, რომელიც მას მექსიკამდე სპეციალური ტურისტული მოწვევით, ხოლო შემდგომ მექსიკიდან ამერიკის შეერთებულ შტატებამდე ტრანსპორტირების უზრუნველყოფას დაპირდა. Ამერიკის შეერთებულ შტატებში წასვლის სანაცვლოდ დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებმა დაზარალებულს წინასწარ ესპანეთში გახსნეს საბანკო ანგარიშზე 1500 ევროს გადარიცხვა, ხოლო ბილეთების თანხის 53000 ლარის საქართველოში მცხოვრები ერთ-ერთი პირისთვის გადაცემა მოსთხოვეს. საქართველოს პროკურატურის თანამშრომლებმა ბრალდებული 2022 წლის 10 ოქტომბერს დააკავეს. მას ბრალდება წინასწარი შეთანხმები ჯგუფის მიერ დიდი ოდენობით ჩადენილი თაღლითობის ფაქტზე წარედგინა. Თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლის დაარსებიდან 7 წელი შესრულდა. საიუბილეო ღონისძიება DIB სკოლაში გაიმართა საქართველოს თავდაცვის მინისტრის მოადგილემ გრიგოლ გიორგაძემ ღონისძიებაზე. მოწვეულ სტუმრებს სიტყვით მიმართა და სკოლის მიღწევებზე გამოხილა ყურადღება. მინისტრის მოადგილემ აღნიშნა, რომ თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლამ ნატოს ინსტიტუციური აკრედიტაცია მიიღო და ასევე ევროკავშირის უსაფრთხოებისა და თავდაცვის კოლეჯის ქსელის ასოცირებული პარტნიორის სტატუსი მოიპოვა, რაც ნატოსთან თავსებადობისა და ინტეგრაციისკენ გადადგმულ კიდევ ერთ მტკიცე ნაბიჯს წარმოადგენს. Თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლა 2016 წელს შეიქმნა, რომელიც ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პროექტია. სკოლის მისიაა საქართველოს თავდაცვის სამინისტროში პროფესიული და ინსტიტუციური განვითარების ხელშეწყობა, თავრობასა და სამოქალაქო საზოგადოებაში თავდაცვისა და უსაფრთხოების პოლიტიკის ერთიანი აღქმის ჩამოყალიბების მხარდაჭერა, საქართველოს უსაფრთხოების სექტორს, რეგიონსა და ნატოს პარტნიორ ქვეყნებს შორის თანამშრომლობის ხელშეწყობა. Თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლამ გასული წლების განმავლობაში შეძლო და იქცა ფართო შავი ზღვის რეგიონში ნატოს არაწევრი ქვეყნებში არსებულ პირველ ნატოს მიერ აკრედიტირებულ ინსტიტუტად. 2022 წლის ვიზურულს კი სკოლა გახდა საქართველოში პირველი და ჯერჯერობით ერთადერთი ინსტიტუცია, რომელმაც მიიღო ევროკავშირის უსაფრთხოებისა და თავდაცვის კოლეჯის ქსელის ასოცირებული პარტნიორის სტატუსი. ბუნებრივია, მსგავსი წარმატების მიღწევა შეუძლებელია ეროვნულ და საერთაშორისო დონეზე არსებული მნიშვნელოვანი პოლიტიკური მხარდაჭერის გარეშე. Ნარკოდანაშაულის ბრალდებით დაკავებულებს შორის არიან ქალები და ერთი არასრულწლოვანი. ამის შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის დირექტორმა თეიმურაზ კუპატაძემ ბრიფინგზე განაცხადა. თეიმურაზ კუპატაძის ინფორმაციით, ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის, გასაღების მცდელობის და საქართველოში უკანონოდ შემოტანის ბრალდებით დაკავებულნი არიან როგორც საქართველოს, ასევე გერმანიის, უკრაინის, თურქეთის, რუსეთის ფედერაციის, ნიგერიის, ინდოეთის და ირანის მოქალაქეები. Poliției მიერ ჩატარებული ოპერატიული ღონისძიებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ნარკოდანაშაულის ბრალდებით დაკავებულია 52 პირი, აქედან 37 ნარკორეალიზატორია. Დიდი და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენა შენახვის, გასაღებისა და საქართველოში უკანონოდ შემოტანის ბრალდებით დაკავებულები არიან როგორც საქართველოს, ასევე გერმანიის, უკრაინის, თურქეთის, ნიგერიის, ინდოეთის, ირანის და რუსეთის ფედერაციის მოქალაქეები. დაკავებულებს შორის ასევე არიან ქალები და ერთი არასრულწლოვანი. Გამოძიები დადგინდა, რომ ნარკოტიკული საშუალებების გასაღებისთვის დაკავებული პირები ნარკოტიკების რეალიზაციის სქემაში იყვნენ ჩართული. Შემდგომი გასაღების მიზნით ისინი სხვადასხვა ადგილებზე ანთავსებდნენ ნარკოტიკულ საშუალებებს და აღნიშნულ ლოკაციებს შესაბამისი აღნიშვნებითა და კოორდინატებით უგზავნიდნენ შეძენით დაინტერესებულ პირებს. Ასევე გამოძიები დადგენილია, რომ ერთ-ერთმა დაკავებულმა ცეცხლსასროლი იარაღიც გაასაღა, რომელიც სამართალდამცველების მიერ მიმტკიცება და ამოღებული. Danashaulebi 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.